აი რაც არ უნდა ბნელ ოთახში დაგეგმოს ადამიანმა რა თავისი ბნელი აზრია ის ყოველთვის გამოჩნდება და ის გამოაშკარავდება ყველაფერი ცნობილია ვისთან იგეგმებოდა რანაირად იგეგმებოდა როგორ ეს ცოტახანში ალბათ საზოგადოებისთვის მაყურებელი ხა ჩვენ პატარა ქალაქია ჩვენი ქალაქი და მათ არ ფიქრება იცოდნენ ეს ყველაფერი ბძანეთ ბატონო ირაკლი მე მოვერიდები ხა დასახელებას პიროვნებების იმიტომ რომ ეს ყველაფერი როგორ გითხრათ ახლა აი იმის შემდეგ რასაც პარტია გადაწყვეტილებას მიიღებს ჩვენ ხო არ გავჩერდებით ბუნებრივია შემდეგ ჩვენ უკვე დავიწყებთ იმ მასალების გამოქვეყნებას და იმ თემებზე ვილაპარაკებთ რა თემებზეც უკვე ჩვენ აი რის აი იმას ვეტყვით მოსახლეობას თუ რატომ მოხდა ჩვენსა და აღნიშნულ პიროვნებას შორის ასე ვთქვათ ზღვარის გავლება